ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით მთაწმინდის პარკშიც არაერთი ღონისძიება დაგეგმილი. უფრო დეტალურად ჩვენი ჟურნალისტი ანანო შათირიშვილი მოგვითხრობს დღევანდელ აქტივობებთან დაკავშირებით. დილამშვიდობისა, ანანო. ანანო, დილამშვიდობისა. გილოცავთ ნინოობას. გესმის ჩვენი. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესაც მოგილოცავთ ანანო და მოგისმენთ დიდი სიამოვნებით. დილამშვიდობისა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა. გიერთდებით მთაწმინდის პარკიდან. აქ 11 საათიდან ბავშვებისთვის უწყვეტი ღონისძიებები გამართება, ჩატარდება უამრავი კონცერტი, ასევე სხვადასხვა აქტივობები სახალისო. ნამდვილად შეინიშნება ადგილზე მზადების პროცესი. დღეს მთაწმინდის პარკი აქ მოსულ სტუმრებს უამრავ სიურპრიზს პირდება. ახლა დღევანდელი დღის შესახებ უფრო ვრცლად მოგვიყვება მთაწმინდის პარკის PR მენეჯერი ეთო გიგიაძე. ეთო, მოგესალმებით. როგორ ხარ პირველ რიგში? ძალიან კარგა, ძალიან კარგ ხასიათზე და ძალიან ბედნიერი, რომ დღეს ყველაზე ჩვენ პატარა ვიზიტორებს უმასპინძლებთ მთაწმინდის პარკში. ეს ადგილი ბავშვებისთვის არის განსაკუთრებულ ემოციებთან დაკავშირებული. დღეს რა სთავაზობთ მათ? მთელი დღის განმავლობაში დილის 11 საათიდან საღამოს 10 საათამდე უწყვეტ რეჟიმში გვექნება დატვირთული პროგრამა. საბავშვო ანსამბლები წარდგებიან, იქნება უამრავი გათამაშება, დრამერების შოუ, რასთავარია ჟირაფი ჟოზე გვეყოლება მათთვის ყველაზე საყვარელი გმირი, ბევრი საჩუქარი, ბევრი პრიზი, ფერადი გარემო და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო სპირდები დღეს ბავშვებს. როგორ ემზადებოდით ბავშვთა დაცვის დღის აღსანიშნავად და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს დღე დასრულდეს ისევე სამბეჭდავად, როგორც არის დაგეგმილი? 1 ივნისს მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებულად ვემზადებით მთაწმინდის პარკი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის რაღაცნაირად განსაკუთრებული დღე, რომ ჩვენ ყველაზე პატარა სტუმრებს უწყობთ ნამდვილ ზეიმს პარკში და ეს არის ჩვენთვის ძალიან სასიხარულო. ძალიან დიდი ხნით ადრე ვიწყებთ ყოველთვის მზადებას. განსაკუთრებული პროგრამა გვაქვს ყოველთვის პირველის და განსაკუთრებული საჩუქრები, რა თქმა უნდა. საინტერესოა ღონისძიებები, რომელ საათამდე გაგრძელდება. როგორც ვიცი, დღეს ატრაქციონები გვიანწყვეტს ფუნქციონირებას. ატრაქციონები 11 საათამდე იმუშავებს. რაც შეეხება პროგრამას, დაიწყება 11 საათზე და 21 საათამდე უწყვეტ რეჟიმში გაგრძელდება. რას უსურვებთ ბავშვებს? ბედნიერებას, ლაღდღებს. რაც თავარია, იყვნენ ძალიან ბედნიერები და წარმატებულები. მეც გიერთდებით და ახლა მე გადავინაცვლებ კენდი სტუდიოს ხელმძღვანელთან, კახა კუხიანიძესთან. მოგესალმებით. დილამშვიდობის, მოგესალმებით. როგორ ხართ? როგორ ხასიათზე ხართ? მოგვიყევით დღევანდელი პროგრამის შესახებ. რას თავაზობთ აქ მოსულებს? შემსრულებლები რისთვის ემზადებიან? მოკლედ რა არის ტელის აქ? დღევანდელი ჩემი განწყობა ყოველთვის ტრადიციულად არის ამაღლებული მთაწმინდის პარკში ვიკრიბებით. დღეს არის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და კენდი სტუდიო წარმოგიდგენთ ძალიან განსხვავებულ და კარგ პროგრამას. რეპერტუარი გვაქვს განახლებული. ამჟამად შეგვიძლია რომ დავაფიქსიროთ კადრი. მინდა ყველა ბავშვს უსურვოთ ბედნიერ მშვიდობიან საქართველოში ცხოვრება, წარმატება და გელოდებით რა საკურველია მთაწმინდის პარკში. ახლა მე გადავინაცვლებ თავად კონცერტის მონაწილეებთან. მოგესალმები. რას უსურვებ ბავშვებს? როგორი ამ ზადების პროცესი კონცერტისადმი? ძალიან კარგია სახალისო და ბავშვებს უსურვებ, რომ ყველამ კარგად გააკეთოს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მთაწმინდის პარკში ღონისძიებები 11 საათიდან დაიწყება და გვიანობამდე გაგრძელდება. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე 1950 წლიდან მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში აღინიშნება. მისი მიზანია ბავშვებზე ზრუნვა და მათი განვითარება. ანანო, ძალიან დიდი მადლობა ასეთი დინამიური ჩართვისთვის, საინტერესო ჩართვისთვის. ანანო შათირიშვილი გვერთვებოდა მთაწმინდის პარკიდან და როგორც მან თქვა, მართლაც ყველა ბავშვისთვის და მე მგონი რომ დიდისთვისაც მთაწმინდის პარკი ფუნიკულიორი მართლაც მხოლოდ დადებით ემოციებთან არის დაკავშირებული.